გამარჯობა ეთერში ღია ეკონომიკა მე ირაკლი კიკნაველიძე ვარ. საქართველოს მოქალაქეების 60%-ის აზრით გასულ ერთ წელიწადში ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდა. უმუშევრობა, ფასები, ზრდა და სიღარიბე თავარი სადარდებლების იმ გადაულახავდა შეუცვლელ სამეულად იქცა, რომელსაც წლები არც არაფერი აკლდება და არც ემატება. მოქალაქეები ჯიუტა თელიან, რომ პოლიტიკური პროცესის შინაარსი მათი საჭიროებების და მოლოდინების გარშემო იტრიალებს, თუმცა თავს არავინ იტყუებს და დიდად არც პროპაგანდის შინაარსის არ სჯერათ. Ადამიანებს საკუთარი თავი, შვილების მომავალი, ხვალ რას ადილს მოამზადებენ ოჯახში და ზეგისთვის რას შეინახავენ, ეს თემები ანაღულებთ და ანერვიულებთ. Სწორედ აქ ხედავენ მთავარ პრობლემებს. ბუნებრივია, ქართველებს სამშობლოს სიყვარული არ შეუწყვეტიათ, კლავინდებურად არ უყვართ და აშინებთ რუსეთი. Უნდათ ევროკავშირის წევრობა, რადგან მათი პრობლემების გამოსავალს სწორედ ასეთ ერთობაში ხედავენ. Არადა პოსტსიმართლის ეპოქად წოდებულ დროში ამ დროში ცხოვრებამ პოლიტიკოსებსაც, ინფლუენსერებსაც და მედიასაც დააჯერა, რომ ჩვენ თითქოს მართლა გქონდეს რაღაც წარმოუდგენელი გავლენა ადამიანების აზრებზე. Თითქოს ადამიანები იმას ფიქრობენ, რასაც ჩვენ აქ ამ ეკრანებზე ვეტყვით. Არადა ნებისმიერი ადამიანი მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში საბოლოოდ იმით იღებს გადაწყვეტილებას, თუ კონკრეტულად მას რა შეუმსუბუქებს ცხოვრებას, რა შეუსებს სარიელ მაცივარს და რამდენად შეძლებს შვილის განათლებისთვის ფულის შოვნას. ღირსეული სამუშაო ყველგან, ამერიკაშიც და საქართველოშიც ადამიანის მთავარი სურვილი და მოტივაცია, რადგან სწორედ ამას შეუძლია ცარიელ ფრაზებად ქცეულ კეთილდღეობასა და ბედნიერებას შინაარსი შესცინოს. ღირსეული სამუშაო კი საქართველოში ცოტაა. Ცოტა ანაზღაურებაც, რასაც გაძურებული ფასების პირობებში კიდევ უფრო დრამატული შედეგები აქვს. სადგადის ზღვარი ერთი მხრივ შრომითი უფლებების დაცვასა და ღირსეული უსაფრთხო სამუშაო გარემოს ჩამოყალიბებას და მეორე მხრივ მოქნილი ბიზნეს გარემოსა და სწრაფი ეკონომიკური ზრდისთვის საჭირო გარემოს უზრუნველყოფას შორის. Სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად. გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენთან ერთად არიან დიმიტრი სკიტიშვილი და თათული ჭუბაბრია. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Dimitri, თქვენგან დავიწყოთ, მოდი. Შრომითი უფლებები უსაფრთხო და ღირსეული სამუშაო გარემო ხშირად მხოლოდ მაშინ გვახსენდება ხოლმე, შეიძლება თამამად პირველ რავლობრივ თქვათ ეს ამბავი, როცა რაღაც ტრაგედია მოხდება. Თუმცა უნდა ითქვას, რომ პოსტპანდემიურ ეპოქაში, როცა რუსეთ-უკრაინის ომს უყურებთ აქ და უნდა თქვათ, რომ რაღაც ეკონომიკას ამ პირობებში რაღაც ტიპის გამოღვიძება ეთყობა, ეს თემა უფრო და უფრო აქტუალური გახდა, იმიტომ რომ ბიზნესი წუწუნებს იმაზე, რომ მათ ისინი ვერ შეულობენ კადრებს, რომ მათ აქვთ ერთგვარი კრიზისი იმაში, რომ ახალი თანამშრომლები აიყვანონ. Მეორე მხრივ, დასაქმებულების რაოდენობა დიდად არ გაზრდილა და ეს პრობლემა, ეს მაჩვენებელი ისე 20%-ზე არის, რაც ძალიან ძიმე არის ჩვენი ეკონომიკისთვის, ხო? საინტერესოა, თქვენ როგორც ამ თემებზე მომუშავე ადამიანი, როგორ უყურებთ, რასთან გვაქვს საქმე? რატომ არის ისე, რომ ბიზნესს, როგორც ამბობს, მას აქვს ვაკანსიები, თუმცა ვაკანსიებს არავინ არ იკავებს? ხო, ძალიან საინტერესოა და პარადოქსულად, რა თქმა უნდა, ალბათ ესე რა ხან ახლა ბიზნესი რა ხან იძახის, რომ ვერ პოულობენ კადრებს, შესაბამისად ალბათ ვერ პოულობენ ან ვერ თავაზობენ იმას, იმისთვის რომ იპოვონ, იმ პირობებს ვერ თავაზობენ. ზოგადად სამწუხაროდ საქართველოს განიხილება, რომ შრომის უსაფრთხოება, შრომის უფლებების დაცვა გარკვეულად საპირწონეა ეკონომიკური თავისუფლების. სინამდვილეში რეალურად კარგი ეკონომიკა, ხარისხობრივი ეკონომიკური ზრდა, სადაც მართლა სტრატეგიებზე, გზელვადიან გეგმებზე ორიენტირებული ბიზნესი შესაძლებელია მხოლოდ შრომის უსაფრთხოების და შრომის პირობების დაცვის შემთხვევაში. წარმოუდგენელია მაღალი ხარისხის ან მომსახურება ან პროდუქცია შექმნას ადამიანმა, რომელიც არ არის დაცული სამუშაო ადგილზე, რომელიც ხელფასზე არის არასაკმარისი მისი ცხოვრებისთვის, ღირსეული ცხოვრების. ეხლა რაც ხდება დღეს, რა თქმა უნდა, ჩემი სუბიექტური აზრია და ვერ მოვიყვან მაგალითებს, მაგრამ ჩემი დაკვირვება ამას მეუბნება, რომ ვერ პოულობენ სამუშაო ვაკანსიებზე, ასე ვთქვათ, კადრებს, იმიტომ რომ თუნდაც პანდემიის დროს, როდესაც განსაკუთრებულად ძიმე იყო დასაქმებულების პირობები, მოხდა გადადინება ისეთ სფეროებში, რომელიც ცოტათი უხილავია, ანუ არაფორმალურ სექტორში, სადაც აღმოჩნდა, რომ ისე ვთქვათ, ბაზრის ლოგიკით ვილაპარაკებთ, ბაზარმა შეთავაზა გაცილებით უკეთესი სამუშაო პირობები და ანაზღაურებას. და ხა ბიზნესმა უნდა დაფიქრდეს და შესაბამისად კონკურენცია გაუწიოს იმ არაფორმალურ გარემოს, იმ არაფორმალურ სექტორს, სადაც დღეს ის ხალხია დასაქმებული, რომელიც მათ გარკვეული, ასე ვთქვათ, ეკონომიკური სიძნელების დროს შეამცირეს და უხურეს სამუშაო ადგილები და ასე. Ანუ გადინება მოხდა, მაგრამ შემოდინება აღარ დაბრუნდა, იმიტომ რომ ხალხმა იპოვა უკეთესი სამუშაო პირობები და გარემო. შესაბამისად დღეს ის მაგალითად მოხდა, თან უნდა ვთქვათ, რომ ქვეყნიდანაც მოხდა გადინება და ეს ჯერ არ შეწყვეტილა. შემთხვევაში ქვეყნიდან იმდენი არ მოხდა, იმიტომ რომ ქვეყნიდან გადინება პანდემიის დროს ზუსტად ნაკლებად მოხდა. პანდემიამდე და პანდემიის მერე შეიძლება. აი ახლა არის ალბათ ამის პიკი. მაგრამ რეალურად ყველაზე დიდი გადინება გარკვეულ სექტორებში, ეს იყო სერვის სექტორი, მომსახურების სფერო, სადაც ყველაზე მეტად წუწუნებს ახლა თქვა ბიზნეს
ასე ან საოჭო ქსელები მაგალითად ხო სადაც ბრუნა არა თუ შემცვიდა გაიზარდა კიდევაც მაგრამ ეს არასახულა თითოეული დასაქმებული ცხოვრების პირობებს და კიდევ უარესიც მოხდა მაშინ ამიტომაც დღეს მე ფიქრო ბიზნესი იმის მაგერიოთ ლობირებდეს და ლობირებს ამას დღეს ვიცი გარკვეულად დერეგულირების პოლიტიკაზე დაბრუნებას ამის მაგერიოთ მე ფიქრო უნდა ლობირებდეს იმას რომ სახელმწიფო უზრუნველყოს და განათლებაში ანუ თუნდაც პროფესიულ განათლებაში vocational education როგორც ამაში ჩაადებინეს ფულ განსაზღვრული სტრატეგიები რასაც სახელმწიფო უახლოეს მომავალში აპირებს მეტ ინვესტიციას რომ შესაბამისად ბიზნესმა იცოდეს და თავისი სტრატეგიული გეგმები აწყოს და რა თავარია მე ფიქრობ რომ ის დრო დადგა როდესაც ადამიანებმა კომპანიებმა არა თუ ასე ვთქვა თავისი კონკურენტული უპირატესობა ვიღაცის დაბალი ანაზღაურების ხარჯზე უნდა მოახდინონ ვთქვა ბაზარზე თავისი უპირატესობის მოპოვება არამედ ამ ადამიანების ისეთი მოფრთხილებით როდესაც თითოეული ადამიანი გაცილებით უფრო პროდუქტიული გახდება თავის სამუშაო ადგილზე და ბევრად უფრო მეტ სიკეთეს მოუტანს კომპანიასაც თავის თავსა და სახელმწიფოს ეს იქნება გონივრული ამაზე ბიზნესს ასე ვთქვა ბიზნეს მოდელები უნდა გადაეცხოს და მე ფიქრობ რომ ბიზნესი ძალიან ბევრი კომპანია ფიქრობ ნუ არ ვიცი ხა შეიძლება ბევრიც არ არის მაგრამ რაღაცა მოდელები არსებობს ესეთ რომ ცდილობ რომ ამაზე გააკეთონ აქცენტი ყოველ შემთხვევაში დღეს ხედავთ განცხადებებს რომელსაც საგულ ბიზნეს აქტორები საკმაოდ გავლენიანები ამბობენ რომ ეს არის გამოსავალი კომპანიების გადარჩენის რომ ხიცეული პირობები შეუქმნან და ხიცეული ანაზღაურები ამაზე თუ გააკეთებენ ბიზნესები აქცენტებს ეს არის მომავლის ბიზნესი და ვინც ამაზე არ გააკეთებს დაბალ ანაზღაურებას გააკეთებს ის აუცილებლად კონკურენციაში ადრე თუ გან გაიჭყლდება ის არ არის ძრადი ბიზნესი ამიტომ მე ფიქრობ რომ პრობლემის გამოსავალი აი ძალიან კარგად ჩანს მეტი სწავლა მეტი სახელმწიფო ხარდაჭერა განათლებას პროფესიონალების მომზადებას და ბიზნესს ხედავ და გადააზრება იმის რომ ხელფასის გადახდა არის მათთვის მომგებიანი მაღალი ხელფასის გადახდა არის მომგებიანი მისთვისაც და ბიზნესისთვის ზოგადად თქვათ რომ თათულისთან არ ამგადავალთ ბიზნესმენების დიდი ნაწილი წუწუნებს იმაზე რომ ისინი კარგავენ სწორედ მაღალი შემოსავლის ნუ ჩვენი სტანდარტი ჩვენი ბაზრისთვის მაღალი შემოსავლის ხონე კადრებს იმიტომ რომ მათ ისინი პერსპექტივას ვეღარ ხედავენ ამ ქვეყანაში და უმრავლესობას წასვლა უნდა და მათ ჩანაცვლება ბუნებრივად უფრო რთული აი მენეჯერულ პოზიციებზე მყოფი ადამიანების ხო რომელთა განათლებაში მათ შორის გარკვეული ინვესტიციები იგივე ბიზნეს შეიძლება ჩადებული ქონდეს აუცილებლად დაგიბრუნდებით თათული აი წინა გადაცემაში ჩვენთან გამოითქვა ეს მოსაზრება რომ რაც ობიექტური სურათიც არის ჩვენი ბიუჯეტი არის ხარჯველი ბიუჯეტი ძალიან და ნუ პოლიტიკური მდგენელი რომ გამოცავთ რა იქ პოლიტიკური ნიშნით ნაწილდება ხო ფული ადამიან ძალიან ბევრი ადამიანია ვისაც საქართველოში აქვს სოციალურად გაჭირვებული სტატუსი სიღარიბის ზღარს მიღმა არის და წინა გადაცემაში გამოითქვა მოსაზრება რომ ამან გარკვეულწილად შესაძლებლობა რომ რაღაც ხელფასსა და სოციალურ დახმარებას შორის ადამიანმა არჩევანი გააკეთოს ადამიანები იხრებიან სოციალური დახმარებისკენ. ეს არ არის ქართული ნოუ-ჰაუ. ცნობილია საფრანგეთი ამითი, რომ ადამიანი ხო, ეს სიღარიბეში და ხო, ეს ეხა ფორმულირებაა კონკრეტული, ხო? ანუ სოციალური დახმარების აღება და იმ ფულის ხარჯვა, ვიდრე შედარებით დაბალ ზან იგივე ხელფასზე მუშაობა. ანუ მუშაობასა და უმუშევრობას შორის არჩევანი. როგორ უყურებთ და აფასებთ ამ საკითხს და სად უშვებს სახელმწიფო შეცდომას, როდესაც ასე იგეგმება სოციალური პოლიტიკა? პირველ რიგში გამოეხმაურები ალბათ იმასაც რაც ბატონმა დიმიტრიმ თქვა და რიცხვებშიც შეგვიძლია იგივე დავინახოთ რომ ეკონომიკურად არააქტიური ხდება მოსახლეობა ეს ბოლო წლები ანუ ისინი მართლა გამოდიან უკვე შრომის ბაზრიდან აღარ ეძებენ სამსახურს იმ შრომის ბაზარზე რომელიც არ თავაზობს სათანადო ტიპის დასაქმებას 1.3 მილიონი თუ იყო არააქტიური 1.500.000 არის არააქტიური ხა შეიძლება იყოს ქალების ხარჯზე რომლებიც ვერ მუშაობენ არ მუშაობენ და ასე შემდეგ მაგრამ ტენდენცია იმგვარია რომ აი ამან უნდა შეგვაშფოთ ეს უმუშევრობის დონე იკლებს ეს არის მაღალი 20% რაც დაასახელეთ მაგრამ უმუშევრობა თავისთავად ბოლო წლებია იკლებს და ავტომატურად ჩვენ არ უნდა ვიგულისხმოთ ხოლმე რომ ეს ნიშნავს დასაქმების ადგილების შექმნას და დასაქმების დონის ზრდას იმიტომ რომ დასაქმების დონეში წკლება გვაქვს ასე ვთქვათ 40%-ია დასაქმების დონე და ესეც ძალიან დაბალია და კიდევ ერთი რაც უნდა ითქვას, აი არასრულ დასაქმებაზეც, ხო? ანუ საუბრობთ იმაზე, რომ ქვეყანაში ხელფასებია დაბალი, მედიანური ხელფასიც აღმოჩნდა რომ ძალიან დაბალია, ბევრად დაბალი ვიდრე საშუალო. ხო, ნუ ეს მეთოდოლოგია შეიცვალა და დავინახეთ, ხო? და დიახ, მედიანური 900 და ბევრი სხვა პროფესია ჩამოცდა, ანუ აღმოჩნდა რომ კიდევ უფრო ნაკლებს ღებულობს, 900 ლარზე ნაკლებს, ჯანდაცვა მათ შორის მასწავლებლები, მათ შორის სერვის მომსახურების სექტორი. ეს ხელფასები არის საკითხი და მეორეა ის რომ ისინი გამოკითხვის ასე არასრული რას ნიშნავს, არასრული დასაქმება რომ ისინი იმის იქით კიდევ
აძიებენ სამსახურს, ანუ სრულად ვერ კავდებიან, ხო? ეხლა რაც შეეხება სოციალურ პოლიტიკას, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აბსოლუტური სიღარიბე იკლებს და მაჩვენებლების სიღარიბის შეიძლება უკლებად იყოს, მაგრამ ისტორიულ მაქსიმუმზეა სოციალურ დაუცველთა რიცხვი ქვეყანაში და დამოკიდებული მოსახლეობის წილი აი ამ სუბსიდიებზე. ხო, ბიუჯეტის ფუნქციაა. დიახ, ანუ ერთი მხრივ კი ბატონო შეიძლება სიღარიბის აბსოლუტური მაჩვენებლები იმის გამოც იკლებს, რომ ჩვენ აი ამდენ თანხას ხარჯავთ სოციალურ დახმარებებში, მაგრამ მეორე მხრივ ეს შემაშფოთებელია, ეს ესე ვერ გაგრძელდება, ხო? ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ესენი ეკონომიკურად გავააქტიუროთ და არაპირიქით და სამწუხაროდ ესე იგი სახელმწიფო მთავრობის ასე ვთქვათ ინიციატივა იყო ისიც, რომ ჩვენ უნდა გავააქტიუროთ აი ის მოსახლეობა, ვინც სოციალურად დაუცველია, 660.000 პირი, მე მგონი თუ რიცხვს სწორად ვასახელებ და შრომის ბაზარზე გამოვიყვანოთ. რეალურად ესენი არიან მაინც დასაქმებული ხალხი, არაფორმალურად დასაქმებული ხალხი, ნუ დიდი წილი შრომის უნარიანები, ვინც არიან ისინი მუშაობენ და გამოდის, რომ ჩვენ ესე იგი ან ფორმალიზება უნდა დავისახოთ იმათი შრომისა პირველ რიგში მიზნად, ან შევთანხმდეთ, რას ნიშნავს საზოგადოებრივი შრომა და ეხლა ამასაც შემოვიყვან, იმიტომ რომ სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ თითქოს კიდევ დამატებითი თანხები დახარჯოს იმაზე, რომ უბრალოდ სიპებში და აიპებში დაასაქმეს ადამიანები. რაც პრობლემურია იმის გამოც, რომ შეიძლება გავზარდოთ სუბსიდიებზე დამოკიდებულ ადამიანთა რიცხვი, გავზარდოთ და ასე ვთქვათ მოვიცვათ შრომის უნარიანებიც კი, არა მხოლოდ მოწყვლადები და არ მივიღოთ ის უკეთესი შედეგი, ანუ უფრო სწორედ ის სწორი ამოცანას არ ვამსახურებთ, რომელიც ან დასაქმების დონეს გაზრდიდა, ან სიღარიბეს შეამცირებდა, სიღარიბის წყობიდან ამოიყვანდა რომელიმე ოჯახს. ამიტომ ჩვენ არ უნდა მოვტყუდეთ იმაში, რასაც მთავრობა უწოდებს ახლა რაღაცა საზოგადოებრივი დასაქმების პროგრამების სახით დასაქმების დონის ზრდას, იმიტომ რომ კი ბატონო 20000 ახალი დასაქმების შეიქმნა შემთხვევა, ასე ვთქვათ, მაგრამ ეს შემთხვევა რამდენად 20000 შემთხვევა, რომელიც უმრავლესობა არის ისევ სახელმწიფოს ხომ? კი ბატონო, და თან ეს ხო დროებითი დასაქმების შემთხვევები იყო, ისევ არასრულის ხომ? და ეს არ შეიძლება ალბათ ვერც ითარგმნება იმ საერთო სტატისტიკაში დასაქმების დონის ზრდასთან დაკავშირებით. ხო, ეს არის ის თქვაც მინდოდა და ყოველთვის გამოყოფ ხოლმე ასე არაფორმალური დასაქმების პრობლემას, იმიტომ რომ არც ერთ მთავრობას მიზნად არ დაუსახავს, რომ ფორმალიზება მოეხდინა არაფორმალური დასაქმების ბაზრის, იმიტომ რომ 33-30% შორის მერყეობს არაფორმალური დასაქმება, წარმოიდგინე არასრული დასაქმება 40%, არაფორმალური 30-33%-ის პარალელში, ეს კვეთენ რა თქმა უნდა ეს სტატისტიკები ერთმანეთს, მაგრამ ეს იმდენად მაღალი რიცხვია გაჭირვების ისიც კვეთს ამ ყველაფერს, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, ეს ისე იმდენად მაღალი რიცხვია, რომ არ შეიძლება ჩვენ გქონდეს ან დასაქმების პოლიტიკა, ან უმუშევრობის დაძლების პოლიტიკა, ისე რომ არაფორმალობის დაძლევაზე და ფორმალიზებაზე არ ვისაუბროთ. ხო, შორის არაფორმალური შავი ეკონომიკის წილი იმდენად დიდი იყო რა თქმა უნდა 3 წელს მაგალითად, ხო? დაახლოებით 2 ბილიარდი ლარი იყო აკუმულირებული შავ ეკონომიკაში და შემდგომ მცირე ნაწილის გამოტანა მაინც მოხერხდა შედარებით, იმიტომ რომ ნუ ამაში ხელი შეუწყეს მათ. დიმიტრი, თქვენთან მექნება კითხვა, წერან საუბრის დასაწყისში ახსენეთ, რომ ესე იგი ღირსეული შრომითი უფლებების დაცვა და მეორე მხრივ ეკონომიკური ზრდა, ეს ყველაფერი არ არის ერთმანეთის ვერსუს, ხო? ასე თქვით. და მაგრამ ობიექტურად რაც უფრო მეტი არის რეგულაცია შრომითი მიმართულებით მათ შორის, კი ნაკლებად შეიძლება იყოს ეს მოსაზიდი ადგილი ბიზნესისთვის ან ინვესტიციებისთვის. Ну, ეს ასე არის ხოლმე ზოგადად და მათ შორის საქართველოს შემთხვევაშიც ასე არის. როგორ ხედავთ ამ შეპირისპირებას, რომ ეს თემა გავშალოთ კონკრეტულად საქართველოს პირობებში და მოდი დავაზუსტებ, თქვენ ჩვენი შრომის კოდექსის ერთ-ერთი ავტორი ხართ ამ თვითას რაც მოქმედებს და ტაბელების თემა, რომელიც ну, აი ახლა საბოლოოდ რაღაც სახეს იძენს, ხო, რომ სამსახურემა უნდა აღრიცხონ ვინ რამდენი საათი მუშაობს. და აი ახლა მოხდება, რომ ელექტრონულად ამის გაკეთება იქნება შესაძლებელი, ამას ბიზნესი ეთხოვდა. თუმცა ეს თავიდანვე ასე არ გაკეთდა. აი აქ ხო არისო პრობლემა, ხო შეიძლება რომ თავიდანვე ეს შესაძლებლობა არსებულიყო, რომ ბიზნესი ამაზე ძალიან წუწუნებდა. კი, გეთანხმებით, რომ მან გარკვეული ხარვეზი იყო დაშვებული, უბრალოდ ეს მე ვიტყოდი საკმაოდ ადმინისტრაციული ხარვეზი იყო, იმიტომ რომ უფრო მეტი პუნქტი გაჩნდა იმ ტაბელში, ვიდრე შეიძლება კანონი ეთხოვდა და ზედმეტი, რომელიც პირდაპირ დანიშნულებას იმ კანონის მოთხოვნისას არასრულებდა და ამიტომაც მოხდა შეხვედრა
და პრინციპშეს პროცესი, იმიტომ რომ შრომითი ურთიერთობა, შრომითი პოლიტიკა, მუდმივი განახლების და ცვლადების ასოში ჩანაცვლების პროცესია. თუმცა მთავარში ვერ დაგეთანხმებით, რომ შრომითი უფლებები ცალსახად, შრომითი უფლებების დაცვა და რეგულაციები ამ შემთხვევაში არათუ ხელს უშლის, არამედ ხელს უწყობს ინვესტიციების მოზიდვას და რას გულისხმობ. Კიდევ ერთხელ, არც ერთი მაღალი, ასე ვთქვათ, რეპუტაციის მქონე ინვესტორი არ შედის იმ ბაზარზე, სადაც შრომითი უფლებები არ არის დაცული. Ეს არის ცალსახად, მე შემიძლია გითხრათ, ახლა ღიად ტაქტიკურად ყველაზე მნიშვნელოვანი მხარდამჭერი შრომის უფლებების რეფორმის გატარების იყო ამერიკის სავაჭრო წარმომადგენელი, ყველაზე ლიბერალური ინსტიტუტი ამერიკულ ინსტიტუციებს შორის. Ანუ ის, ვინც არეგულირებს სავაჭრო ურთიერთობებს ამერიკის თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობებს ქვეყნებთან. მათი ზეწოლა ვერ ვიტყვი, მაგრამ მათი მოთხოვნა იყო, რომ ეს შრომითი უფლებები შეესაბამებოდა იმ სტანდარტებს, რომელიც გაწერილია იმ ურთიერთობებში, რომელიც ჩვენ გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანუ GSP, ანუ განზოგადებული პრეფერენციების სისტემა, ანუ ერთგვარი თავისუფალი ვაჭრობის სისტემა. ეს მნიშვნელოვანი ამერიკული კომპანიების იმისთვის, რომ საქართველოში ოპერირება დაიწყო. ეხლა რეალურად რო შეხედა, ძალიან ცოტა გვაქვს ჩვენ ესეთი მაღალი ბრენდის, მაღალი რეპუტაციის მქონე კომპანიების ინვესტიციები საქართველოში. Და რატო? დღეს ძალიან, ესე ვთქვათ, ეკონომიკურ ერთ ლექსიკაზე რო ვილაპარაკო, დღეს მოგებაზე შეიძლება მეტი მნიშვნელობა ჰქონდეს კაპიტალიზაციას. კაპიტალიზაცია რა არის? რეპუტაცია ბიზნეს კომპანიის და მისი საბაზრო ღირებულება, რომელიც შესაძლებელია გამომდინარეობდეს იქიდან, თუ როგორი დამოკიდებულება ცალკე კომპანიაში და რამდენად თითი კომპანიის, ასე ვთქვათ, თანამშრომლებს მათ შორის როგორია მათი ლოიალობა თავიანთი კომპანიის მიმართ. ანუ ეს ყველაფერი ერთობლიობაში ქმნის კაპიტალიზაციის გარკვეულ მნიშვნელოვან მაჩვენებელს. ამაზე ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ყურადღებას ამახვილებს თანამედროვე ეკონომიკა, თანამედროვე ბაზა. ამიტომაც ნახეთ, ჩვენ ახლა თქვენ ისაუბრეთ რეპუტაციულ ნაწილზე ძირითადად, რაც მნიშვნელოვანი ფაქტორი შეიძლება იყოს კომპანიის შემთხვევაში, როგორ აღიქვამს ის თავის თავს, ან რაში ხარჯავს ფულს. მაგრამ რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ეს ახალი რეგულაციები? რამდენად აქვს ქართულ ბიუროკრატიას? მოდით იმაზე შეიძლება ბედა თქვენ ვერ შევთანხმდეთ, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს, მაგრამ რამდენად, მოდით აღსრულების ნაწილზე გადავიდეთ, რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს ჩვენი ბიუროკრატია ამ ყველაფრის აღსრულებაში? მარტივად შემიძლია გითხრათ, თუნდაც იმ მაგალითით, რომელიც საქართველოშია, მიუხედავად იმისა, რომ ბრწყინვალე არ არის ქართული ბიუროკრატია, შრომის ინსპექციის შექმნა არ დაანგრია ქართული ეკონომიკა, როგორც ამას წინასწარმეტყველებდა ზოგიერთი სკეპტიკოსი. სინამდვილეში შრომის, ასე ვთქვათ, ინსპექციის გაჩენა უზრუნველყო ის, რომ დღეს ბევრად უფრო დაცულია დასაქმებული, უფრო იზრდება მათი, ასე ვთქვათ, შრომის ბაზარზე პოზიციონირება, ხელფასების და ღირსეულ ანაზღაურებას უფრო მეტი აქცენტებია. შეიძლება ესეთი კომპანიების, რომელიც ცალსახად აკეთებდა თავის მოგებას, ადამიანის ექსპლუატაციას, დაბალ ხელფასის გადახდას და ესეთი კატეგორიებით ახდენდა თავისი მოგების მაქსიმალიზაციას, მათთვის ეს დამაზიანებელი იყოს. მაგრამ გამოჩნდნენ კომპანიები, რომელსაც აქვს სურვილი შექმნან თავიანთი, ასე ვთქვათ, ერთგვარი კლასი, ჯგუფი ადამიანების, რომელიც მათი კომპანიების მიმართ იქნება ლოიალურები. ახლა მე პირადად არ ვიცნობ კოკა-კოლას კომპანიის პრეზიდენტს, მაგრამ ფაქტია, რომ ის კოკა-კოლას პრინციპებით მოქმედებს, რომ კოკა-კოლას თანამშრომელი უნდა იყოს კოკა-კოლას მიმართ კეთილ განწყობილი. კონტრაქტი აქვს მას, ხო? ხო, მაგრამ ეს კოკა-კოლას კომპანიის თანამშრომელი უნდა იყოს კოკა-კოლას მიმართ ლოიალური. ეს მისი, ასე ვთქვათ, განწყობები კომპანიის თანამშრომელს ძალიან ძიწილად განაპირობებს იმ კომპანიის წარმატებას. თუ გახსოვთ, ძალიან კარგი მაგალითია ხოლმე ხშირად მოყავს, ხა ჰენრი ფორდი არ არის ჩემი იდეალი მაგალითი, ვთქვათ, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან კარგი ის გახდა მილიარდერი მაშინ, როცა თქვა, რომ ჩემთან თანამშრომელმა უნდა შეძლოს ჩემი მანქანი შეძენა. ანუ დააკავშირა სოციალური კლასი შრომელების, დააკავშირა იმ პროდუქციას, რომელსაც ის უშვებდა, ანუ ავტომობილთა. მხოლოდ მაშინ გახდა ის მილიარდერი და ფორდების ოჯახი დღესაც ერთ-ერთი ფორდების ოჯახი იმას სამოწმებდა, მე სახს როგორ ალაგებდნენ თავიანთ თანამშრომლებს. არა, ეს ალგეთემა, მე თვითონ ბიზნესის მიმართ დამოკიდებულებას ვაქვს, რახან ეს ეკონომიკური გადაცემა ამ შემთხვევაში მე ბიზნესის ენთმი და ვისაუბრო, მაგრამ ბიზნესი, რომელიც აქცენტს აკეთებს თავის თანამშრომლის შრომის ეფექტურობაზე, მისი წახალისების ხარდაჭერას, ამათ ნებისმიერ თანამედროვე განათლების HR-ი გეტყვით, ხო, ადამიანის რესურსების მართვის მენეჯერო, მათ შეუძლია ციფრებშიც კი გათვალონ, ასე ვთქვათ, დასაქმებულების მიმართ კარგი მოპყრობა, რამდენად მოგებაზე შეიძლება იყოს გასული, რამდენიმე კომპანია ვიცი ესეთი, რომელსაც კონკრეტული მოგებები 20-30% არ გაზრდილი პერფორმანსი. შესაბამისად, ეს შესაძლებელია და კიდევ უფრო მეტი, დასავლური კომპანიების ცალსახად ესეთ თათურის თანაც რომ გადავდეთ, რეგულირების გზით, რამდენად არის ეს საკანონმდებლო რეგულაციების სივრცე? რეგულირების გარეშე უბრალოდ არ მოხდება ასეთი კორუფცია, ასეთ მაღალ დონეზეა. ამ სფეროში ნამდვილად არ არის კორუფცია, ამაზე ნამდვილად შეგვიძლია ვთქვა, თუ არის კორუფცია, შეიძლება იყოს სახელმწიფო შეხედულება. არა, ცალსახად მან როგორ დააყენებს სიტუაცია, რამდენად არის ეს ანგარიშვალდებულება პოლიტიკურ პროცესებში. ანუ ეფექტურად მუშაობს პროკურატურა. მოდი ევფემიზმები რო არ გამოვიყენოთ, რომ რაღაც ანგარიშვალდებულება. ხო, ამითი ჩვენ ხო არ მოვკვლევთ. ანუ ეშინია ბიუროკრატს, რომ ქთამი არ აიღოს კონკრეტული ვთქვა რეგულაციის შემოწმების დროს. არის კორუფცია პროკურატურაში, ამის გამო ჩვენ პროკურატურას არ ვამოკვლევთ. იმის გამო შესაძლებელია იყოს კორუფცია რაღაცა გარკვეულ მარეგულირებელს, ეს არ ნიშნავს, რომ მარეგულირებელი
ხელი არ ასაჭირო და უბრალოდ ცხოვრება მაჩვენა და ისტორია მაჩვენა არც ერთ ქვეყანაში. Არც ერთ ქვეყანაში ცალსახათო არ ყოფილა ამ რეგულაციების გარეშე წარმატება ეკონომიკური. Იყო გარკვეული განსაკუთრებით ევროპაში მასაც რო კოლონიალური პროცესი იყო და გარკვეული რესურსების მოპოვება ხდებოდა იაფად ექსპლუატაციის დასაჯდომ, მაგრამ რეალურად იმ ქვეყნებში ეკონომიკური წარმატება მაშინ შედგა, ესეთი მდგრადი და განგრძობიტი, რომელსაც დღესაც ვაკვირდებით, მაღალი ტექნოლოგიური და მაღალი პროდუქტიულობით, როდესაც შრომის უფლებები მაღალ სტანდარტზე ავიდა. Ეს არის აქსიომა, ასე ვთქვათ, ამაზე შეთანხმდა ყველა ჩვენ შემთხვევაში. Შესაძლებელია იყოს გარკვეული ამაზე, მაგრამ ნუ ამაზე დისკუსია გრძელდება. ევროკავშირის ასე აკი, ასე ვთქვათ, ამაზე დგას, რომ უნდა იყოს რეგულაციები, აკი, ასე ვთქვათ, რა ჩვენ გვინდა და აქსეშენის გაწევრიანებს გეგმაში, რაც აუცილებლად იქნება, ეს სტანდარტები რომ რეგულაციები არა თუ ის რაც გვაქვს, არამედ გაცილებით უფრო მეტი უნდა დაინერგოს საქართველოში, იმისთვის თუ გვინდა ჩვენ ჯანსაღი მდგრადი ეკონომიკა. Ამ შემთხვევაში ამაზე შეთანხმდა. Მაინც არ ხმარეთ ტერმინ თათურის სამკადაო და ეკონომიკური ზრდა. Იმიტომ რომ სადღაც ვიცით რომ ეკონომიკური ზრდა მაინც რეგულაციებთან ისეთ შესაბამისობაში ვერ მოდის. რაც უფრო ნაკლებად და შესამცირებლად უფრო ეფექტურად არის რეგულირებული რაღაც სივრცეები, სადაც აუცილებელია რეგულირება, მით უფრო სწრაფად შეიძლება მივახციოთ ეკონომიკურ ზრდას. Ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის გამოცდილება გარკვეულწილად ამაზე მიუთითებს. Თუ შეიძლება მეც ჩავარქვა. Машинდა კი აუცილებლად თათული, მაშინდა რაც ჩვენი ეკონომიკის მეტად რეგულირება დაიწყო, ხო? ქართულოცნების ხელისუფლების პირობებში, ну, ეკონომიკურ ზრდასაც უყურებთ, როგორია. Ანუ ერთნიშნა, დაბალი, ბოლო 8 თვეს არ გულისხმობ ფოყოთ. Თათული ზრდას მას ახლა. ხო, კი. საკამათოდ გავხდით ალბათ ორივე სტუმარი, მაგრამ მე ის თქმა მინდოდა რომ თქვენ რამდენიმე აქცენტი დასვით დამსაქმებლის პერსპექტივიდან, ბიზნესების პერსპექტივიდან, მაგალითად ის რომ ისინი სამუშაო ძალას ვეღარ პოულობენ, ჩვენ ვახსენეთ რომ პირიქით პასიურდება და სამუშაო ძალა საქართველოში, იმიტომ რომ ვერ თავაზობთ სათანადო ტიპის დასაქმებას, თქვენ ახსენეთ ასევე ის რომ შეიძლება ეფექტური არ იყოს ესეთი ტიპის რეგულაციები საქართველოში, შრომის ბაზრის რეგულირება, ასე თქვა შრომის პირობების რეგულირება, იმიტომ რომ ახსრულებაშია პრობლემა, მაგრამ შრომელების პერსპექტივიდანაც რომ დავინახოთ, აი ამ წნეხის გაზრდა ძალიან მნიშვნელოვანია დამსაქმებლებზე, ძალიან მნიშვნელოვანია ეს მამხილებელი პოლიტიკა დამსაქმებლების წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, რომლებიც თუნდაც ძალიან დაბალ სტანდარტს ქართული კანონმდებლობით დაწესებულისა მაინც ეწინააღმდეგებიან და ვერ ასრულებენ და ჩვენ მაგალითად ვიცით, რომ შრომის ინსპექციამ თავარი რაც არ გააკეთა, ასე ვთქვათ, არის ის რომ მან არ ამხილა ძალიან ბევრი ბიზნესი დარღვევაში საჯაროდ. ის ძალიან უფრთხილს, იმიტომ რომ დასაქმების ადგილებს თვლის, რომ ეს იმოქმედებს დასაქმების ადგილების შექმნაზე და არ დააფრთხოს ბიზნესი. ეს პოზიცია აქვს შრომის ინსპექციას დღეს, რასაც ჩვენ, რა თქმა უნდა, უფლებადამცველი ორგანიზაციები ვეწინავდნენ, ჩვენ ვამბობთ, რომ შრომის ინსპექციას თუ პოლიტიკური ხელისუფლება, ანუ მე ვერ ხედავ ამ შემთხვევაში შრომის ინსპექციას და ხელისუფლებას შორის დიცხვაობას და თქვენ ხედავთ აშკარად. ეხლა ვეხვდები ეს კავშირი რატო მნიშვნელოვანი რომ დავადგინოთ, მაგრამ მე იმას ვიტყვი, რომ შრომის ინსპექცია როგორც წამახალისებელი თუ შემასუსტებელი დასაქმების ადგილების შექმნისა, ეს არასწორი გაგება იქნება და ერთ სამხრივი მხოლოდ და ერთი წაკითხვა აი ამ ინსტიტუტის საჭიროების, იმიტომ რომ ამ ინსტიტუტს აქვს სხვა დანიშნულებაც და მინდა მაგალითიც მოვიყვანო, რომ საჯაროა ის ოქმები, რა ოქმებიც შრომის ინსპექციაში ინახება. საჯაროა ის ინფორმაცია, რაც დარღვევებად დაუდგინეს კერძო კომპანიებს და ეს ინფორმაცია არ გამოაქვთ იმ მიზნით, რომ არ დააფრთხონ. და ელემენტარულად ტაბელების თემას რომ შეეხეთ, იმის თქმა მინდოდა, რომ სიტყვაზე ზეგანაკვეთურის დაცვა, რომ რისთვის არის, ხო, ეს საათობრივი აღწერებისთვის, რომ ზეგანაკვეთური დარეგულირდეს, ზეგანაკვეთური აზღაურება. ზეგანაკვეთურის შესახებ ტაბელების ნიღმაც იმდენი აბსურდული ჩანაწერი აქვს ხელშეკრულებებში კომპანიებს და მაგალითად ორნაბიჩში უწერიათ, რომ დასაქმებული ვალდებული რომ დამსაქმების ყველა ბრძანება შეასრულოს მათ შორის არასამუშაო საათებშიც. ასევე წერენ რომ ეს ზეგანაკვეთური შეიძლება ანაზღაურდებოდეს მხოლოდ 10 თეთრით. არა 10 თეთრით მეტიც სიტყვაზე საათობრივი ტარიფის რაც კოდექსი ადგენს, ხომ? არამედ უბრალოდ 10 თეთრით. ანუ ეს პირდაპირ წინააღმდეგობაში რაშიც მოდიან, ეს როგორ შეიძლება არ მომხდეს და აი ამ აღმოფხვრაზე არ იმუშაოს რაღაცა ინსტიტუციამ, ხო, ქვეყანაში. ამისთვის იყო რომ შრომის ინსპექციას ვითხოვდით. მე ვამბობ რომ აქ სისტემები ამ ინსპექციას არის პრობლემები, მაგრამ აქვს მიღწევებიც, იმიტომ რომ მაგალითად კლება გვაქვს დაშავება გარდაცვალებაში და აი ამ კორელაციას აი ხა ყველა სხვანაირად ვერავინ ვერ ხსნის წლების მიხედვით, რომ ვადარებთ რის გამო დაიკლო, ეს არის ერთ-ერთი ამხსნელი, ასე ვთქვათ, რა ვიცი, სხვა ჯერ ჩვენ არ მოგვიგონია, მაგრამ აღრიცხვენობის ნაწილი არის ხოლმე პრობლემური როგორც ეს. აი უფლებები, რასაც ეხა ეხებით კოდექსით დაცული
ფინანსური უფლებები, მათ შორის ეს ზეგანაკვეთური ტაბელი დაწებულია 2021-დან, მხოლოდ პანდემიას დაემთხვა, ნამდვილად შრომის ინსპექციის დაცვა მიწევს ახლა ამ ფორმატში, იმიტომ რომ გადაფარა ეს, რა ქვია, პანდემიურმა რეგულაციების შემოწმებამ მათი საქმიანობა, რაც იყო ჩვენი კრიტიკა და არ მოგწონდა, მაგრამ ეხლა ნელ-ნელა ეტაპობრივად დაუბრუნდება ინსპექცია თავის მთავარი მანდატის შესრულებას. ჩვენ ვიზრუნებთ მის გაჯანსაღებაზე, იმაზე, რომ რაც საჯაროა, რაც გამოსატანია, ასე ვთქვათ, გამოიტანონ, არ დამალონ და პირიქით იყვნენ აქტიურები და მოწოდების სიმაღლეზე. ანუ მათი რეგულირებით მე არ მეშინია, რომ ამ ქვეყანაში დასაქმების ადგილები ან არ შეიქმნება. Problema პირიქით ის არის, რომ ვერ ვთავაზობთ ისეთ ადგილებს დასაქმებისას, სადაც უნდება ქართველსაც კი იქ მუშაობა. ხო ხვდებით, ანუ არ უღირს აქ მუშაობა შვიდას ლარად, არავის, იმიტომ რომ ის ვერ ფარავს საჭიროებებს. კი. Dimitri, თქვენთან მექნება კითხვა, რა არის ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა თქვენი აზრით, თქვენი დაკვირვებით, ხო? ჩვენ გვაქვს ვინ სწოდავს ამ შემთხვევაში? Კერძო ბიზნესი, აი რო შევხედოთ ესე თქვენი გადმოსახედი და როგორ არის, იმიტომ რომ ორნიშნა ინფლაცია გვაქვს. Ორნიშნა ეკონომიკური ზრდა გვაქვს. ხა რომელი ეს აშკარად ჩანს, ორნიშნა ინფლაცია, ორნიშნა ეკონომიკური ზრდას, ხო? აი როგორ უყურებთ ამ ეკონომიკურ ზრდასაც, მათ შორის რა ტიპის ეფექტი შეიძლება ქონდეს? სკეპტიკურად უყურებ და პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს ზრდა არის, ასე ვთქვათ, არამდგრადი თალსახად, იმიტომ რომ ეს არის იმის გამო, რომ რაღაცა გაიზარდა უცებ ჩვენი საშუალო კლასი, იმის გამო რუსეთის მოქალაქეები. ახალი სამუშაო კლასი, საშუალო კლასი შეიქრო. გარკვეულწილად მე ზოგადად არ ვარ თლიანში და პროდუქტის დაზე ორიენტირებული ანალიზს არ ვაკეთებ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის ერთ-ერთი მოცემულობა და არამთავარი, მაგრამ რახან ეს ეკონომიკაში მნიშვნელოვანი საზომია, ვიტყოდი რომ ჩვენთან უცებ ძალიან მოულოდნელად და უგეგმოდ გაიზარდა საშუალო კლასი შემოსული მიგრანტების საფუძველზე, რამაც გამოიწვია ძალიან მნიშვნელოვანი ფასების ზრდა და ინფლაცია, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ თუ გვაქვს 10%-იანი ინფლაცია, ჩვენ ყველაზე გაჭიროებული ხალხისთვის გვაქვს დაახლოებით 25-30%-იანი, შეიძლება 50%-იანი და რას გულისხმობ. ანუ ადამიანი, რომელსაც საშუალოდ აქვს ოჯახში 1000-1500 ან 2000 ლარი, მისი ძირითადი აქცენტი არის სასურსათო კალათაზე. შესაბამისად, სასურსათო კალათაში ინფლაცია არის დაახლოებით 20-30%-ამდე გააჩნია ვირა პროდუქტს მოიხმარს. შეიძლება მეტის, მაგრამ საშუალო დაახლოებით ესა. რაც ნიშნავს, მათი შემოსავალი არ გაზრდილა, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკურში დაგვაქვს 10-15% გინდა უციანი იყოს, მათ არ შეხებიათ, იმიტომ რომ როგორც ჰქონდათ პირობითად 1000 ლარი, ისეა მათთვის ეს არ შეცვლა. მაგრამ ფასები გაიზარდა, რეალურად მათი ცხოვრება გაუარესდა, იმიტომ რომ ერთადერთი რაზეც იხარჯებოდა მათი შემოსავალი იყო სასურსათო პროდუქცია. შესაბამისად, ეს ეკონომიკურში და ერთის ხრი თითქოს კარგი იმ სფეროებში, სადაც ეს ფული შეიძლება ინება, შეიძლება ისევ იყოს გარკვეულწილად მცირე ბიზნესი, მცირე და საშუალო ბიზნესი, გარკვეულწილად კარგია, ძალიან საფრთხის შემცველია უძრავი ეკონომიკის ბაზრის, იმიტომ რომ ესეთი ზრდა მოულოდნელი და უცაბედი ზრდა ფასების მიდრეკილია იმისკენ, რაც 2006-2008 წლებში მოხდა ამერიკაში, ანუ უძრავი ეკონომიკის, ასე ვთქვათ, საფრთხის ბუშტის გაბერვისკენ, რომელმაც შეიძლება, აი როგორც კი დამთავრდება ომი და დამთავრდება აუცილებლად, ეს რუსები ანა მოიწურება ფული ან წავლენ აქედან და ეს ფასების ეფორია უძრავი ეკონომიკის ბაზარზე ზოგადად ბაზარზე გაქრება და დაიწყება ძალიან მკვეთრი ვარდნა და ამაზე ეს რისკები თუ არ არის გათვლილი, ეს არის გაუხარდება კიდეც, იმიტომ რომ ადამიანები ბინებს ვეღარ კედულობენ, ვეღარ ცქირაობენ, ვეღარ ცქირაობენ. კი, მესმის, მაგრამ ესეთ ფასები არ არის, სწორედ დღეს ფასები გვაქვს, აი მარტივად რომ შევადაროთ, ჩვეულებრივ ხალხურ ენაზე რომ ვისაუბროთ, დღეს საქართველოში ფასები არის ისეთი, როგორც არის საშუალო ევროკავშირის წევრ ქვეყანაში. ეს არის ისეთ პროდუქციაზე, როგორც არის სოფლის მეურნეობის პროდუქცია, მომსახურების სფეროში თუნდაც სასტუმრო იქნება თუ რესტორნები თუ კაფეები, არა ძვირფას და არა ელიტარულს გულისხმობ. ეს უდრის მაგალითად ბრატისლავაში ვიყავ გაზაფხულზე და იქ უფრო იაფია ყოველდღიური ცხოვრება. ხოშო, შემდეგ ბლოკში არა როგორ ტურისტისთვის, არამედ ბიზნეს ასოციაციის გენერალური დირექტორი უკავსრო სწორედ ამ თემებზე მინდა რომ მასთანაც ვისაუბრო. მე უბრალოდ ჩემი პერსპექტივიდან ესე უყურებ, რომ ამ შემთხვევაში როცა ჩვენ ეკონომიკური ერთის ხრი ზომავთ GDP-ს, ანუ კლიენტში და პროდუქტს, იზრდება, არ გვაქვს არანაირი ინსტრუმენტი გადანაწილების, ანუ redistribution-ის, როგორც ეს კლასიკური, როგორც არის ევროპის ქვეყნებში, ჩვენი ესე ვთქვათ, ყველაზე მოწყვეტილი ჯგუფების მდგომარეობა უცვლელი რჩება, ვიღაცების იზრდება, მაგრამ ისევ ელიტური და ამას აჩვენებს საშუალო ხელფასი, რომ თითქოს გაგვეზარდა, მაგრამ სინამდვილეში მედიანური გაყინულია, ესე იგი მედიანური უფრო სწორი საზომე და უფრო კონკრეტულად ასახავს ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, გაჭირებული ფენის თორე ხან დიდა რელიტას დიდათ არჭირდება ჩვენ სახელმწიფოს ხარდაჭერა, ზუსტად რომ მოწყვეტილი ჯგუფების
მხარდასაჭერად არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადასაცემული და აქ მთავარი პრობლემა და ვინც ოდავს. აქ მთავარი პრობლემა ჩვენ გვაქვს ის რომ ქვეყანაში არ არის დასაქმების კაფიო გასაგები პოლიტიკა. Dasakmebis politika gvchet. Chev gvideba ara mkholo socialur. Daro kitkva da shva da mashin amitona davasrumt ro zan chota dro dakvchet. Tatuli kitkva meknao bolo. Randomnat gitsdiat tkuen am temaze mushaobt, tkuen organizatsia am temaze metodurat mushaobs. Randomnat gitsdiat kerzo sektortan komunikatsia am problemur sakitkhebze, razits akhla akvisaubrebt da gitsdiat to ro datmobebis gzit tsasuliqavit matan, anu matan met komunikatsiashi qopiliqavit. Nandoa dar guitstia, ar picro proiect, gahteba, kwakutredi, ce nisam ușor, stundet sa uahlois mama, alși ce n orientirebule bi vart imazerom, re-regulireba, mohte sam kwa kana și imisrat, deregulire, da, ertet abzeda. Am istu ce n pirul rekshipur de vas aham cipo, ce n. Program business are la parcă. Romi cred că avis nebit trebuie. Ici trari, upleba dam toli organizație, bise sad zlo business, da upleba da tuti mragatsa business, da adam ești upleba bis interesit. Am istu sa ase bost formate bise. Am istu am idar, business, da adam ești upleba bi aris, business, da adam ești upleba bi aris, ești ragatsa spero, samushaosi, rasa sva organizație, bi utmove, nam doa sa kutartaus, ce ni organizație, am martule bi tarmushaos. Cargim, madlova zalen didi. Mai este arbitru, arare sau dialogi, business, business, dar n-are dialogi, Levani ikne balbata, Levani ikne beuri kondă, tunța, verda, verda, uigă. Bacior, sim tema vze razez, sau vreț, au ceo dau șam kitwebs, ce ni gadețe, ca o mie ori, pe idei, mitoro, ce ni gadețe, mai stori, nimic tu s-ar se obstru, ai se teme vze ui sau brot, da, macior, si o scrie, da, tau spal discursia, coi la gadmo sa hedidan, coi la ideologi ur gadmo sa hedidan, macior, ce ni gadețe, ma curebă, zalen, ai interes. Amitu, madlova zalen. Am dîdit că eu doresc să mă valșit, am îți cât să mi spui rolul nătil, dar cine tăsule bulia, cât să mi schimb de bloc și cine își aubrete leonul pe care să ne tăt să cât plus business asociației general director tânăr tăt dar cine